თქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. თუ ბიძინა ივანიშვილი კონტროლის პალატის ჯარიმებს გადაიხდის, ქვეყნის ბიუჯეტი 2%-ით გაიზრდება. თებერვლიდან დღემდე დაკისრებული ჯარიმების ჯამი 160 მილიონ ლარს აღწევს. აქედან პერსონალურად ბიძინა ივანიშვილის ჯარიმა 151 მილიონია. ექსპერტები ამბობენ, რომ თანხა გაცილებით მეტია, ვიდრე 1 წელიწადში ქვეყანაში სხვადასხვა სამართალ დარღვევით დაკისრებული ჯარიმების ჯამი. კოალიციამ არჩევანის თავისუფლებისთვის ყველა ჯარიმა დათვალა. პირადად ივანიშვილისთვის გამოწერილ ფულად სანქციებს ორგანიზაციამ იმ კომპანიებისთვის დაკისრებული ჯარიმებიც მიუმატა, რომლებიც კონტროლის პალატის მტკიცებით ქართული ოცნების ლიდერმა პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენა. ჯამი თითქმის 160 მილიონ ლარს აღწევს. ექსპერტი დავით ნარმანია ვარაუდობს, რომ ამ თანხით ნაციონალური მოძრაობა საკუთარი საარჩევნო კამპანიის დაფინანსებას აპირებს. გავსი ჯარიმების მოცულობა არ ყოფილა საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის ისტორიაში. მათ შორის ჯამში ყველა ჯარიმები ერთად აღებული, რაც წინა წლებში იყო სხვადასხვა სახის სამართალდარღვევებიდან, იმაზე გაცილებით ნაკლებია, ვიდრე მიმდინარე წლის განმავლობაში დაეკისრა ბიძინა ივანიშვილი. რა თქმა უნდა, საარჩევნო კამპანიისთვის საკმაოდ კარგად იყენებს ხელისუფლება ყველა რესურსს. 11 ივნისი კომპანია Global Consulting Group-ის საარჩევნო მიზნებისთვის გამოყენების ბრალდებით 126 მილიონ ლარიანი ჯარიმა დაჯარიმებული ბიძინა ივანიშვილი. ისევ 11 ივნისი კომპანიების ბურჯისა და ელიტ ბურჯის საკუთარი ინტერესებისთვის გამოყენების ბრალდებით 22,429,941 ლარიანი ჯარიმა დაჯარიმებული ისევ ქართული ოცნების ლიდერი. 20 მაისი უკანონო პოლიტიკური დაფინანსების ბრალდებით 2,725,960 ლარიანი ჯარიმა დაჯარიმებული ისევ ივანიშვილი. რამდენიმე მილიონ შეადგენს უკანონო დაფინანსების ბრალდებით ქართულ ოცნებასა და კერძო კომპანიებზე დაკისრებული ფულადი სანქციებიც. ქართული ოცნება 1,300,000 ლარი. შეპესე მენეჯმენტ სერვისი 2,388,000 ლარი. შეპესე ქართუმშენებელი და მისი წარმომადგენელი ნუგზარ ხუციშვილი 200,000 ლარი. ქართულ ბანკი 822,040 ლარი. შეპესე ელიტ ბურჯი 1,500,000 ლარი. ივანიშვილის ადვოკატი 48 საათიან ვადას გამოიყენებს. შალვა თადუმაძე ბოლო, ანუ 149 მილიონ ლარიან ჯარიმას ხვალ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. არანაირი მტკიცებულება, რომელიც დაადგენს, რომ პოლიტიკურ გაერთიანებამ რაიმე სარგებელი მიიღო, არ არსებობს. შეიქმნა სიტუაცია, რომლის მიხედვითაც სახელმწიფომ თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილს მასთან რაიმე სახი დაკავშირებულ პირს, ან რაღაც ვინმეს მიერ ეჭვის მიტანით, რომ ეს პირი შეიძლება მასთან კავშირი იყოს, კავშირში იყოს, ყველას აეკრძალა ბიზნეს საქმიანობა. სარჩელის მიუხედავად ჟურნალისტი იანთაძე ვარაუდობს, რომ ქართული ოცნების ლიდერი 149 მილიონ ლარიან ჯარიმას მაინც გადაიხდის. თუმცა იქვე დასცენს, რომ გადახდილი მილიონები ხელისუფლებას უფრო მეტად დააზარალებს. რატომ იქნება მოტივირებული ბიძინა ივანიშვილი, რომ გადაიხადოს ეს თანხა? იმიტომ რომ ოქტომბერში, როდესაც ის შემოვიდა პოლიტიკურ ასპარეზზე, მან თქვა ესეთი რამ და მე ბევრჯერ გაიმეორა, რომ როგორღაც ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ პროცესი მშვიდობიანად მივიყვანოთ არჩევნებამდე. მე მგონია, რომ ამ თანხის გადახდა არანაკლები დარტყმა იქნება ხელისუფლებისთვის, ვიდრე 27 მაისის აქცია. 149 მილიონ ლარიანი ჯარიმა 7 დღის ვადაში უნდა დაიფაროს. თუ სააპელაციო სასამართლო ივანიშვილის ადვოკატის სარჩელს არ დააკმაყოფილებს, ქართული ოცნების ლიდერის ინტერესების დამცველი ევროსასამართლოს მიმართავს. თუმცა ევროსასამართლოს გადაწყვეტილებამდე ჯარიმის გადახდა მაინც ძალაში დარჩება.